მოგესალმებით, მე ლევან მოლაშვილი ვარ და წარმოგიდგენთ გუგლ ანალიტიქს. სპეციალურ ხელსაწყოს შემოთავაზებულს გუგლის მიერ, რომელიც გვეხმარება ანალიტიკის განხორციელებაში ჩვენი ეთსის მაღაზიაში, ჩვენ საკუთარ ვებსაიტზე, თუ პრაქტიკულად ყველგან ვებსივრცეში. ეს ვიდეო პრაქტიკულად გაგრძელებაა წინა ვიდეოსი, რომელ ვიდეოშიც ჩვენ ვისაუბრეთ თუ ტექნიკურად როგორ უნდა შეგვექმნა Google Analytics-ის აკაუნთი და როგორ უნდა ჩაგოშენებინა Google Analytics-ის კოდი ID ჩვენი ეთსის მაღაზიაში, რათა დაგვეკავშირებინა ეს ორი აკაუნთი ერთმანეთთან. თუ ეს ვიდეო არ გინახავთ, შეგიძლიათ შევბრძანდეთ ვიდეოს აღწერილობაში, ტექსტი ტექსტუალურად მითითებული გახავთ, ასევე მეორე ვიდეოს ლინკი შეგიძლიათ გადახვიდეთ და რა თქმა უნდა უყუროთ ამ ვიდეოს. Google Analytics-ი რაში გვჭირდება ის და რა ფუნქციები აკისრია მას. Google Analytics-ი ჩვენ გვეხმარება პრაქტიკულად ყველა ეტაპზე. დამწყებებს, ვისაც არ აქვთ გაყიდვები, მათ ეხმარება, რომ აღმოაჩინონ თუ სად დაუშვებენ ისინი შეცდომას. თუ კი ადამიანს ეყიდება კარგად პროდუქცია და მისი სეილები საკმაოდ კარგად მიმდინარეობს, მას ეხმარება, რომ დააკვირდეს თუ რომელი პროდუქტი არის ყველაზე მეტად გაყიდვადი, რომელ კიუორდზე ეძებენ ადამიანები ყველაზე მეტად ამ პროდუქციას, საიდან შემოდიან, რომელი რესურსებიდან შემოდიან ისინი მაღაზიაში და ამასთანავე გვაძლევს ზოგად ინფორმაციას თუ როგორი არის ჩვენი დაახლოებითი ეს თქვათ პოტენციური მომხმარებელი, მამაკაცი, ქალი, რა ინტერესები აქვს მას, რა მოსწონს ყველაზე მეტად და ასე შემდეგ. ეს ინფორმაცია ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენი მაღაზია მაქსიმალურად რელევანტური გავხადოთ საძებო სისტემებისათვის, გავხადოთ რელევანტური მომხმარებლისათვის და ამით რა თქმა უნდა პირველში შევინარჩუნოთ სეილები და გავზარდოთ ასევე გრძელვადიან პერსპექტივაში. ფიქრობ, რომ ეს აუცილებელი თულია, რომელიც ყველა ადამიანმა უნდა გამოვიყენოთ. მოგეთ მოახსენეთ ძალიან მნიშვნელოვან დეტალებზე გავუმახვილებ თქვენს ყურადღებას, იმ დეტალებზე, რომელიც ფიქრობ, რომ აუცილებლად პრაქტიკაში გამოგვადგება ჩვენ მუშაობის პროცესში. მოდით დავიწყოთ. პირველში მოდით გადავდეთ Google Analytics-ის ინტერფეისზე. თავიდან დამეთანხმებით, რომ შეიძლება ბევრი რაღაცა ძალიან უცნაურად ჩანდეს, მაგრამ მერც უნდათ თითოეულ დეტალს შევეცდები, რომ გაგიმარტოთ და რთული არაფერი არ იქნება. პირველი ეს გახავთ ზოგადი ინფორმაცია, home ღილაკის გვერდით მითითებული ინფორმაცია, თუ რა ხდება ჩვენს აკაუნტში. ეს გახავთ გარკვეული პერიოდი აღებული ჩვენი ვებსაიტისათვის, ეს გახავთ ზოგადად რამდენი ადამიანი ეწვია ჩვენს ვებსაიტს, ეს გახავთ რა პერიოდის განმავლობაში რჩებოდნენ ადამიანები ჩვენს ვებსაიტზე, bounce rate-ი ეს გახავთ მაჩვენებელი, რომელიც გვიჩვენებს თუ რა რაოდენობის ადამიანი ეწვია პირველი გვერდის გარდა კიდევ სხვა გვერდებს ჩვენს ვებსაიტზე. ანუ როცა ადამიანმა აკრიფა ჩვენი ვებსაიტის დასახელება, ამ შემთხვევაში მაგალითად dropshipping.g, პროცენტული მაჩვენებელი ადამიანებისა, რომლებმაც დაკეტეს და გავიდნენ უბრალოდ ვებსაიტზე, ანუ ისინი აღარ დაინტერესდნენ იმ შიდა ინფორმაციით, რომელიც განთავსებული იყო ვებსაიტზე, ანუ აღარ გადავიდნენ სხვა გვერდებზე და უბრალოდ დატოვეს ვებსაიტი. აი ეს მაჩვენებელი გახავთ მითითებული თვითონ ეს ვთქვათ bounce rate-ის მიხედვით, რაც ფიქრობ საკმაოდ კარგი და მნიშვნელოვანი მაჩვენებელია. და მითითებული გახავთ ეგრეთ წოდებული season duration-ი, ანუ რა პერიოდი ჩერდებიან საშუალოდ ერთი, რა პერიოდი ჩერდება საშუალოდ ერთი ადამიანი ჩვენს ვებსაიტზე. ასევე, გვერდითა გრაფაში მოცემული არის ინფორმაცია, თუ რამდენი აქტიური იუზერი მომხმარებელი არის ამ მომენტში შემოსული საიტზე. როგორც ჩანს, ერთი მომხმარებელი არის ამ ეტაპზე შემოსული ჩვენ საიტზე. ეს ინფორმაცია აღებული გახლავთ ჩემი ერთ-ერთი ქართული საიტიდან, dropshipping-ის შესახებ, dropshipping.g. პირველი home გაყოფილება ეს გახლავთ ძალიან ზოგადი გაყოფილება, მე თუ მკითხავთ, აქ ძალიან ზოგადი ინფორმაცია მოცემული. შემდგომში ჩვენ მე წაგიგენთ ასევე უფრო დეტალურ ინფორმაციას, სადაც უფრო საინტერესო ინფორმაცია იქნება განხილული. თუმცა ერთ-ორი სიტყვით აი ამ ზოგადი ინფორმაციასაც მიმოვიხილავ. შემდეგი გრაფა საკმაოდ მარტივი გახლავთ, ეს გახლავთ საიდან შემოდიან ადამიანები ჩვენს ვებსაიტზე, ანუ ტრაფიკის რესურსი საიდან შემოდიან ადამიანები. Ну ძირითადად გახლავთ მოცემული სოციალური ცელები, ორგანული ძებნა. ორგანული ძებნა ეს არის Google-ში ან საძებო სისტემაში, როცა ჩაწერს ადამიანის შესაბამის keywords და ადამიანი დააკლიკავს და გადმოვა საძებო სისტემიდან, მაგალითად Google-დან, Bing-დან, Yahoo-დან, გადმოვა პირდაპირ ჩვენს ვებსაიტზე. მითითებული გახავთ direct-ი, ეს ნიშნავს, რომ პირდაპირ აკრებს ადამიანი ჩვენს ეგრეთ წოდებულ URL-ს, ანუ www.dropshipping.g და პირდაპირ შემოა ჩვენს ვებსაიტზე. შეიძლება რეფერალები გადმოვიდნენ ან და სხვა ტრაფიკის სხვა რესურსი იყოს. ქვედა ნაწილი გახავთ სტატისტიკას, თუ როგორ იცვლება აქტიური მომხმარებლების ვიზიტორთა რაოდენობა გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ასევე ის გვიჩვენებს იმ ქვეყნებს, რომლებიდან ძირითადად შემოდიან ადამიანები. ლოგიკურია, რომ ჩემს საიტზე უმეტესად საქართველოს შემოდიან, თუმცა როგორ ჩანს, ყავს ვიზიტორები კანადიდან, ჩინეთიდან, საფრანგეთიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ჩვენი მოხმარებლების უმეტესობა იყენებს დესკტოპ კომპიუტერს, ეგრეთ წოდებულს, ნახევარზე მეტი, თითქმის ნახევარი მობილურ რესურს იყენებს, ანუ მობილურიდან შემოდის ჩვენს ვებსაიტზე. ხოლო 0.5% ძალიან მცირე რაოდენობა იყენებს ტაბლეტს, პლანშეტს, ეგრეთ წოდებულს ჩვენს ვებსაიტზე შემოსასვლელად.
მივიღებთ. ასევე მითითებული გახლავთ თუ რომელი პეიჯები მოწონთ ყველაზე მეტად მომხმარებელ ჩვენს ვებსაიტზე. ეს ძალიან კარგი გრაფა გახლავთ იმ კუთხით, რომ შეგიძლიათ ნახოთ რომელი სტატია, რომელი გვერდი აინტერესებს ყველაზე მეტად თქვენ საიტზე მომხმარებელს. ეთსის მაღაზიაში შეიძლება იყოს ეს ლისტინგების მაჩვენებელი, რომელი განცხადება მოწონთ, რომელი ლისტინგზე უფრო დიდი ხანი ჩერდებიან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მძლავრი ინსტრუმენტი, რომელიც პრაქტიკულად გზას გვიკვალავს და შეიძლება რომ უამრავი მოქმედება განახორციელოთ და გაცილებით დაახვეწოთ ჩვენი მაღაზია მომხმარებლისათვის. მაღაზია შეიძლება იყოს უბრალოდ საიტი, თითქმის ნებისმიერი აკაუნტი. ეს Google-ის ანალიტიკა პრაქტიკულად ყველაფერს ერგება აბსოლუტურად. როგორც მოახსენეთ, ეს ჰომღილა კი იყო. ეს ძალიან ზოგადი ინფორმაცია. შემდგომში არის კასტომიზაცია. ამ გრაფას მე არ განვიხილავ, იმიტომ რომ ეს ცოტა სპეციფიური გრაფა არის. ეს გახლავთ გრაფა, სადაც ჩვენ გარკვეული ინფორმაცია უნდა მიუთითოთ, ანუ იქ უნდა მიუთითოთ გარკვეული, ესე ვთქვათ, დავალებები და ამ დავალებების შესაბამის ინფორმაციას გვიჩვენებს ჩვენ Google Analytics-ი. ამ ეტაპზე მე ამას არ გამოვიყენებ და პირდაპირ გადავალ ქვედა გრაფაზე, რომელიც უფრო მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. real time. ეს გახლავთ დღევანდელი პერიოდი. ანუ ეს გახლავთ პერიოდი ამ მომენტში თუ რა ხდება ჩვენს აკაუნტში. real time. real time. ეს გახლავთ ინფორმაცია ამ მომენტში, აი ამ წუთას ვინ არის შემოსული ჩვენს ვებსაიტზე. ანუ ამ მომენტში რა ხდება ჩვენს ვებსაიტზე. ჩვენს ვებსაიტზე ერთი ვიზიტორი იყო, როგორც ჩანს, ამ მომენტში ის გავიდა. Ну, ამიტომ აი ამ გრაფაში შესვლას დიდად აზრი არ აქვს. თუმცა, ну, თეორიულად შეგვიძლია ჩებზანდეთ ის რამდენიმე ფუნქციათ იყოფა. მე ყო, ну, ძალიან ბევრი ფუნქციები გახავთ, როგორც ესე თითოეულ მათგანში. მე როგორც ესე ყველაზე მარტივს განვიხილავ, როგორც შეგვიდით ვიდეოს დასაწყისში, უბრალოდ overview-ს გავაკეთებ ზოგად მიმოხილვას თითოეული მათგანის. გამომდინარე იქიდან, რომ ამ მომენტში ჩვენს საიტზე არავინ არ არის, ფიქრობ, რომ არ არის ეს მომენტი საინტერესო. ასევე რესურსულად ეს მნიშვნელოვანი არ არის პატარა მაღაზიებისათვის, ეს არის დიდი მაღაზიებისათვის საინტერესო, სადაც მუდმივად ასობით მომხმარებელი არის ყოველ მომენტში შესული. შემდეგი ფიქრობ, უფრო საინტერესო გრაფა გახლავთ აუდიენციის განყოფილება. ეს გახლავთ ზუსტად ის განყოფილება, რომელიც გვიჩვენებს სრულ ინფორმაციას ჩვენს მომხმარებლების, ჩვენი მომხმარებლების შესახებ. ანუ ვინ შემოდის, რამდენი ხანი ჩერდება, ასაკიმათის კესი, ინტერესები, მოკლედ სრული ინფორმაცია ჩვენი ვიზიტორების შესახებ. აი აქ ძალიან ბევრი გრაფა არის, ისევ და ისევ მოცემული. მე გირჩევთ, რომ თითოეულ მათგანს ეწვიოთ. მე ყველაზე მარტივს ავარჩევ ამ შემთხვევაში, უბრალოდ overview-ს დავაჭერ და ზოგად მიმოხილვას წარმოგიდგენთ ჩვენი მომხმარებლების, რომლებიც შემოდიან ჩვენ საიტზე. პირველში ეს არის ცვლილება რაღაცა პერიოდის განმავლობაში, როგორი ცვლილებოდა ვიზიტორთა რაოდენობა საიტზე. აი აქ ახავთ ინფორმაცია მითითებული, დაბრუნებული და ახალი ვიზიტორების შესახებ. ანუ ლურჯიველი გახავთ ამ შემთხვევაში 77.7% მაჩვენებელი იმ ადამიანების, რომლებიც არიან ახალი ვიზიტორები. ანუ ისინი მათ მოძებნეს ჩვენი ვებსაიტი, მაგალითად Google-ის საძიებო სისტემაში ამოუგდო რაღაცა keyword-ზე, ან Facebook-იდან გადავიდნენ, მოკლედ ისინი ახალი ვიზიტორები არიან. ხოლო მწვანე ნაწილში არის აღნიშნული ვიზიტორების ის ნაწილი, რომლებმაც თვითონვე აკრიფეს დაბრუნებული ვიზიტორები, ანუ ერთხელ ეწვივნენ ჩვენს ვებსაიტს, ხოლო შემდგომში მათ თვითონვე აკრიფეს ვებსაიტის დასახელება საძიებო სისტემაში და თვითონ შემოვიდნენ, მაგალითად dropshipping.gg აკრიფეს და ავტომატურად შემოვიდნენ. რაც უფრო მაღალი არის დაბრუნებული ვიზიტორების რაოდენობა, ეს გაცილებით უკეთესია რა თქმა უნდა ჩვენი ვებსაიტისათვის, რატომ? იმიტომ რომ ეს ნიშანი არის იმისა, რომ მათ მოწონთ ჩვენი ვებსაიტი, ისინი ხშირად სტუმრობენ და ჩვენი პრაქტიკულად მუდმივი სტუმრები არიან ჩვენი ვებსაიტის. ქვემოთ გახლავთ მითითებული ინფორმაცია, მაგალითად არის 151 მომხმარებელი რაღაცა პერიოდის განმავლობაში, ახალი მომხმარებლები მათ შორის არის 140 მათგანი, 214 ანუ სეზონ, ეს არის სეანსი, ჩვენ საიტზე გაჩერებული სეანსი, დაახლოებით ესე ვთქვათ, გახლავთ მიახლოებით ისინი ჩერდებოდნენ საშუალოდ 3 წუთი და 28 წამი საშუალოდ ჩვენს გვერდზე, bounce rate იყო 51%, ანუ 51% გახლავთ მაჩვენებელი იმ ვიზიტორებისა, რომლებიც შემოვიდნენ ჩვენს ვებსაიტზე, უბრალოდ შეხედეს, წაიკითხეს ინფორმაცია და შემდგომში გავიდნენ. ანუ ისინი აღარ დაინტერესდნენ იმ დამატებითი გვერდებით ინფორმაციით, რომელიც განვათავსეთ ჩვენ ვებსაიტზე. გახლავთ მითითებული ასევე რომელი ქვეყნებიდან შემოდიან, რომელი ქალაქიდან, რომელი სისტემით, მაგალითად ბრაუზერი სისტემით, ეს შეიძლება იყოს ოპერა, Google Chrome, მაგალითად ინტერნეტ ექსპლორერი და ასე შემდეგ. ასევე რომელი ოპერატიული სისტემით შემოდიან, მაგალითად Macintosh-ი, Windows-ი და ასე შემდეგ. Ну, მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი დიდად არ არის. მე უფრო მეტად აი ამ ინფორმაციას ვაქცევ ყურადღებას და ეს ფიქრობ ჩემთვის უფრო საინტერესო ინფორმაცია არის. ასევე აქ არის მითითებული page view-ები, მაგალითად რამდენი გვერდს ნახულობენ ადამიანები ჩვენს ვებსაიტზე.
საიტზე საშუალო თითოეული ადამიანი დაახლოებით რამდენ გვერდს კითხულობს და ასე შემდეგ. აუდიენციის შემდგომი ნაწილი გახლავთ, ეს ქუისი შენი ეგრეთ წოდებული, ეს გახლავთ ინფორმაცია თუ ტრაფიკის წყაროს შესახებ, ანუ საიდან შემოდიან ადამიანები ჩვენს ვებსაიტში. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რომ მითითებული არის ტოპ ტრაფიკის წყაროები, როგორც წესი ეს არის სოციალური ქსელები, ორგანული ძებნა, პირდაპირ და რეფერალური ლინკები. სოციალური ქსელები ყოველთვის გასაგებია, ეს გახლავთ მაგალითად ფეისბუქი, ინსტაგრამი, სხვადასხვა სოციალური ქსელი. ორგანული ძებნა, როგორც მოგახსენეთ, ეს არის მომენტი, როდესაც ადამიანები პირდაპირ საძიებო სისტემიდან, მაგალითად გუგლიდან, მაგალითად ბინგიდან, იაჰუდან, რაღაცა კიურს აკრიფავენ, გუგლი გამოუჩენ თქვენი ვებსაიტის სიტის შესახებ ინფორმაციას მოწინავე გვერდებზე, ისინი დააკლიკავენ და მაგალითად ისინი გუგლიდან გადმოდიან თქვენს ვებსაიტში. ეს უკანასკნელი ძალიან კარგი მაჩვენებელია, თუკი ჩვენ დიდი რაოდენობით ვიზიტორები გვყავს გუგლიდან, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გუგლის ტრაფიკი, როგორც წესი, ყველაზე მაღალი ხარისხის და კარგ ტრაფიკად ითვლება ზოგადად. ასევე არის დაირექტი, ანუ ეს არის მაჩვენებელი, პროცენტული მაჩვენებლები, მაჩვენებელი იმ ადამიანებისა, რომლებიც პირდაპირ კეფენ ჩვენი ვებსაიტის დასახელებას. შემეშალა, ეს უკანასკნელი უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუკი ადამიანებმა იმდენად კარგად იციან თქვენი ვებსაიტი, რომ არ ჭირდებათ არსად მოძებნა და პირდაპირ აკრეფენ საძიებო სისტემაში და შემოდიან, ეს ყველაზე მაღალ კლასად ითვლება. Ну, თუმცა ძირითადად საწყის ეტაპზე, როგორც წესი, ორგანული სერჩს უფრო მეტ ყურადღებას აქცევენ. Ну, ეს მარტივი არის, როგორ იცვლებოდა მოხორებულთა რაოდენობა. შეგიძლიათ ნახოთ, რამდენი ადამიანი საიდან შემოდის, რომელი მათგანი უფრო კარგად მუშაობს, რომელი სოციალური ქსელი უფრო მუშაობს. შეგიძლიათ ნახოთ ასევე მთელი რიგი დამატებითი ინფორმაცია Search Console-ის შესახებ, ანუ კიორდების შესახებ, რომელი კიორდებიდან გადმოდიან საძებო სისტემიდან, როგორ იქცევიან და ასე შემდეგ. თუმცა მე აი ამ მომენტს არ განვიხილავ, მხოლოდ overview graph-ს განვიხილავ, რომელიც ყველაზე მარტივია ზოგადად. შემდეგი ნაწილი არის behavior-ი, ანუ ქცევა მომხმარებლების. ანუ ეს უკვე ეს გრაფა ჩვენ გვიჩვენებს ინფორმაციას თუ რა საკეთებენ მომხმარებლები ჩვენს ვებსაიტზე. კი ბატონო, ისინი შემოვიდნენ, მაგრამ რომელ გვერდებს სტუმრობენ, რომელ განცხადებებს სტუმრობენ, სად რამდენი ხანი ჩერდებიან, საიდან სად გადადიან, აი მთელ ამ რიგ ინფორმაციას მიჩვენებს ეს განყოფილება. როგორც ჩანს, ყველაზე მეტად dropshipping-ი eBay-ზე. აი ეს განყოფილება მოწონთ ჩემს საიტზე მომხმარებლებს. ასევე dropshipping-ი Shopify-ის სისტემით, Bluehost-ი, ეთსი dropshipping-ის SEO-ს ოპტიმიზაცია. აი ეს ვებსაიტები, როგორც ჩემთვის მაჩვენებელი არის პირდაპირ, რომ ეს კონკრეტული სტატია მაგალითად ყველაზე მეტად მოეწონა ადამიანს. შესაბამისად, მე შემიძლია, რომ აი ამ სტატიის გარშემო დავწერო უფრო მეტი ინფორმაცია ჩემს ვებსაიტზე. თუ კი მე მაღაზია მაქვს, ეს პროდუქტი აქ მე აქ არაფერი არ ყიდება აბსოლუტურად, ეს პროდუქტი სტატიებია დაწერილი dropshipping-ის შესახებ ამ საიტზე. თუმცა, როდესაც მე პროდუქციას ვყიდი, მე პირდაპირ შემიძლია ვნახოთ, თუ რომელი პროდუქტი მოწონს ყველაზე მეტად მომხმარებელს, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია. მე ხვდები, რომ მაგალითად აი ამ ტიპის პროდუქტი ყველაზე მეტად მოწონს, ეს პროდუქტი ძალიან დიდი პოპულარულობით სარგებლობს მომხმარებელში და შემიძლია დარწმუნებით გითხრათ არამდვილებით, რომ ისეთი პროდუქტები მოწონთ, რომელთა თქვენ შეიძლება იფიქროთ, რომ რატო მოწონს ადამიანს, სად შეიძლება ყველაზე ნაკლებად მოგწონდეთ პირადად თქვენ. ეს ინფორმაცია ძალიან გეხმარებათ იმაში, რომ გავუგოთ მომხმარებელს ზოგადად და მომხმარებელთან დავამყაროთ კარგი ურთიერთობა. ისევე გახლავთ მითითებული ასევე page view, ანუ რამდენი page-ი არ თვითონ ისქვათ, ანუ ნანახი მოხმარებლების მიერ უნიკალური, ესე ვთქვათ, ნუ რამდე ზოგად იქიდან უნიკალური რამდენია, ანუ გამეორებები პრაქტიკულად გამორიცხულია, დაახლოებით რამდენი წუთი ჩერდება ადამიანი ერთ page-ზე, დაახლოებით რამდენია bounce rate-ი, ანუ რადგანაც ვისაუბრეთ, ანუ ადამიანი რომ შემოვა და შემდგომში სხვა გვერდებსაც დაათვალიერებ და რამდენი გადის უბრალოდ ესე ვთქვათ ვებსაიტიდან. შემდეგი ნაწილი შეგიძლიათ ასევე თვითონ დასახელებებით ნახოთ, თვითონ ამ განცხადებები საიდან შემოდიან და ასე შემდეგ. Ну, ყოველ შემთხვევაში, აი ეს გახავთ ის მინიმალური ინფორმაცია, კონვერჯენს უბრალოდ ახლა ამ ეტაპზე არ გავვლით, იმიტომ რომ ნუ აქ უნდა ჩავაშიოთ გარკვეული მიზნები, ამასთანავე e-commerce უნდა დაუკავშიროთ, ნუ ეს თელრიგ დამატებით ინფორმაციას მოგცემს. უბრალოდ ამ ეტაპზე ჩვენ ამ ინფორმაციას არ განვიხილავთ, ამ ეტაპზე უფრო სხვა ინფორმაციას მივაქცევთ ყურადღებას. კეთილი, ჯამში სულ ეს იყო ძირითადი ინფორმაცია ჩვენი Google Analytics-ის შესახებ. მე გირჩევთ, რომ აუცილებლად ჩაასენოთ Google Analytics-ი პრაქტიკულად ყველგან, სადაც თქვენ პროდუქციას ყიდით, ან უბრალოდ მომხმარებელთან გაქვთ ზოგადი ურთიერთობა. ეს არის ძალიან ძლავრი გამოყენებადი, ყველაზე პოპულარული თული დღეისათვის, რომელიც სრულიად უფასოა. მე გირჩევთ ასევე, თუკი უფრო კარგად შეძლებთ Google Analytics-ის შესწავლა, თქვენ საშუალება გექნებათ, რომ თქვენ გარკვეული ქცევისაკენ უბიძგოთ მომხმარებელს.
და ამასთანავე მიიღოთ ის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც მნიშვნელოვანი ინფორმაცია თქვენ დაგეხმარება გაყიდვების დაში და რაც მთავარია ბაზარზე ძველდან პერსპექტივაში კარგი პოზიციების შენარჩუნებისათვის. მე მუდმივად ვიყენებ Google Analytics, ძალიან ბევრი აკაუნტზე მაქვს მე ეს თქვა გამოყენებული, ძალიან აქტიურად ვიყენებ ეს თქვა აი ამას და ფიქრობ რომ ეს ძალიან ძალიან დიდ და მძლავრ ინფორმაციას მატლობს. ასე რომ გირჩევთ რომ თქვენც აუცილებლად გამოიყენოთ და უფრო კარგად გაარკვეთ ამ მუდმივად გექნებათ პულსაციაზე თითი დადებული თუ რა ხდება ბაზარზე, რა ხდება თქვენს აკაუნტში, თქვენს მაღაზიაში და ასე შემდეგ. ჯამში სულ ეს იყო ინფორმაცია. მადლობა გიხდით ყურადღებისათვის და გისურვებთ წარმატებებს. შეხვდებით მომავალ ლექციებში. დროებით.